გიგანტური ტექნოლოგიური კომპანიების წინააღმდეგ მონოპოლიასთან ბრძოლის სახელით დაწყებული გამოძიებები და სასამართლო დავები ამერიკისა და ევროპის შემდეგ უკვე ჩინეთშიც აქტუალური ხდება და მისი გავლენაც შესაბამისია. ჩინელი მილიარდერის ჯეკ მას კომპანია Alibaba-ს აქციები დაეცა. ამის მიზეზი ჩინეთის მთავრობის მიერ ტექნოლოგიურ კომპანიაში ანტიმონოპოლიური გამოძიების დაწყება იყო. წინასწარი ინფორმაციით საუბარია შემთხვევებზე, როდესაც კომპანია მერჩანტებს აიძულებს აირჩიონ ორი პლატფორმიდან ერთ-ერთი, ორივესთან მუშაობის უფლებას კი არ აძლევს. ამასობაში ამერიკული კომპანიებისთვის კარგი ამბები არის ვაქცინის სწრაფად მიმდინარე ტემპებიდან გამომდინარე და ზოგიერთმა ამერიკულმა ავიაკომპანიამ პანდემიის დროს დროებით სახლში გაშვებული თანამშრომლების სამსახურში დაბრუნებაც დაიწყო. გასულ 2020-ს ვაჯამებთ და ვნახოთ როგორი იყო და როგორი არის პანდემიური წლის ბოლო კვირა მსოფლიო ბირჟებზე. დავით ნიშნიანიძე, გალტენ ტაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი გვერდება ეთერში. დავით, მოგესალმებით, მადლობა ჩართვისთვის. დონალდ ტრამპმა ალოდინა მიმდინარე კვირამდე ამერიკული კომპანიები ვიდრე ხელს მოაწერდა დაფინანსებას, თუმცა ამაზეც ხელი მოწერილია. დახმარება 89 ტრილიონიანი იქნება. მანამდე როგორი იყო ბაზრის რეაქცია ამ მოლოდინის რეჟიმში? მოგესალმებით, მოგილოცავთ დამბეჭდობა ახალ წელს, ის ჩვენი ბოლო ჩართვა არის წესონქო წლის პერიოდში და შემაჯამებელიც მინდა რომ გამოვიდეს. კარგი შეჯამება ჰქონდათ ეხლა თქვენ წესონქო ინტროში და გარკვეულ წესონქო განსხვავებულ დეტალებსაც დავამატებ. მინდა გავიხსენოთ ეს პერიოდი წინა წლის, თუმცა შეიძლება პირველ საათს კი გასახსენებელი იყოს ასეამონო, რადგანაც უკვე ამ პერიოდში წამოვიდა ჩინეთთან ახალი ამბავი სამწუხარო კორონავირუსთან დაკავშირებით. იანვარი საკმაოდ კარგად დაიწყო ამერიკის ინდექსებისთვის. 2019 წლის მეოთხე კვარტალის საკმაოდ 2019 წლის მეოთხე კვარტალის საკმაოდ კარგი მონაცემები დაიდო იანვრის თვეში, შესაბამისად საკმაოდ კარგად და ძლიერად დაიწყო კომპანიებმა იანვარის შეაჩერა გადადინა თებერვალშიც, თუმცა 19 თებერვალი გახდათ ის თარიღი, როდესაც დასრულდა 11 წლიანი ექსპანსია გლობალურად ეკონომიკისთვის, რაც 2019 წლის მარტში დაიწყო. შესაბამისად 19 თებერვლის შემდეგ დაიწყო სწრაფი ვარდნა ამერიკული ინდექსების, რომელმაც ესე ვთქვათ თავის ნიშნულს დაბალ ნიშნულს მიაღწიეს 23 მარტს და 23 მარტის შემდეგ ინდექსები აბსოლუტურად ყველა ზრდაში არის, გაზრდელები არიან. NASDAQ-მა მაგალითად 100% არის გაზრდელი, S&P გაზრდელი არის სადღაც 70%-ით და Dow დაახლოებით 50%. ასევე მინდა გავიხსენოთ ამ წლის განმავლობაში მარტში ესე ვთქვათ 2.2 ტრილიონი ამერიკული დოლარის დახმარების ანტიკრიზისული პაკეტი, რაც სოფლიოში და ამერიკის ისტორიაში უპრეცედენტო მოცულობის გახლდათ. მეორე რიგით გახლდათ წინა კვირას მიღებული დახმარების პაკეტი, რომლის მოცულობა როგორც თქვენ აღნიშნეთ არის 900 მილიარდი ამერიკული დოლარი, თუმცა აქ რა თქმა უნდა ტრამპმა ცოტა ალოდინა კიდევაც როგორც თქვენ შენიშნეთ და ერთი შენიშვნა, რაც დამატებით გააგზავნა ეს კონგრესში, იყო ის, რომ პირდაპირ დახმარება $600 მაგივრად სასურველი იქნებოდა ყოფილიყო $2,000. ორ შაბათს გუშინ უკვე კენჭი უყარეს წარმომადგენელთა პალატაში აი ამ ესე ვთქვათ ტრამპის წინადადებას, რამაც წარმატებით გაიარა. ეხლა უკვე ჯერი არის ესე ვთქვათ სენატზე, სადაც მასიურად დომინირებენ რესპუბლიკელები და აქ უკვე უნდა ვნახოთ ესე ვთქვათ რესპუბლიკელებიც და სენატის თუ იღებს აი ამ შემოთავაზებას. ამ შემთხვევაში უკვე დახმარების პირდაპირ ასე ვთქვათ ბიუჯეტი $600-დან უკვე მოსახლეობის გაიზრდება $2,000-მდე. ამ წელს აუცილებლად ალბათ კარგი იქნება თუ ვახსენებთ ასე ვთქვათ ოქროს ზრდასაც, ფასის თვალსაზრისით, რაც მიაღწია უმაღლეს ნიშნულს. აგრეთვე ბევრისთვის შეიძლება საინტერესო იყოს ბიტკოინის ფასის ზრდაც, რომელმაც წინა კვირის განმავლობაში $28,000 გადაცდა. ეს უფრო მაღალი ნიშნული გახლდათ, რომელიც დაფიქსირდა 2017 წელს. 2017 წელს, რომელიც $19,000 არის, მაგრამ ბოლო 2-3 კვირის განმავლობაში ასე ვთქვათ ექსტრაორდინარული ზრდა დააფიქსირა ამ ასე ვთქვათ აქტივის კლასმეტს, როგორც იძახიან. და ცალკეულ კომპანიები რო გამოვყოთ, ალბათ Tesla, Amazon და მსგავს ტექნოლოგიური კომპანიები იქნებიან ლიდერები ამერიკული ფლანგიდან, ვიდრე აზიაზე გადმოვინაცვლოთ და იგივე Zoom-სან სხვა დანარჩენს მოვიხსენებთ, მაგრამ თქვენი პერსონალური შეფასებით რომელი კომპანიისთვის იყო 2020 ყველაზე დიდი ჯეკპოტის წელი?
მე მგონი ეს თვალნათლივ არის და სამსახა არის რომ მაგალითად ტესლასთვის ძალიან კარგი წელი იყო რაც დაგვირგვინდა S&P 500-ში შესვლით კიდევაც თითქმის 700%-ამდე გაიზარდა კომპანია და შესაბამისად აქციის ფასიც S&P 500-ში რიგით მეათე სიდიდით მეათე კომპანია აღმოჩნდა 500 კომპანია და რაც საკმაოდ ექსტრაორდინარული ზრდა დააფიქსირა ამ წელიწადს აგრეთვე აღსანიშნავია Zoom-ის ასე ვთქვათ პერფორმანსიც დარწმუნებული არავინ არ იცნობდა Zoom-ს პანდემიამდე თუმცა პანდემიამ საკმაოდ კარგი ასე ვთქვათ პლატფორმა შეუქმნა Zoom-ს რომ გაზრდილი იყო ეგეც სადღაც 500-600% არის მისი აქციის ფასი გაზრდილი ზოგადად ტექნოლოგიური კომპანიებმა საკმაოდ ისარგებლეს ამ პერიოდის განმავლობაში და შედეგად გაზრდილი არის NASDAQ-ის ინდექსიც საერთო ჯამში თუ შევხედავთ S&P-ს მაგალითად 44% კვლავ შემცირებაში რჩება ანუ კომპანიების 44% კვლავ შემცირებაში არის წლის განმავლობაში თუმცა S&P-შიც შემავალი ტექნოლოგიური კომპანიების წილი იმდენად დიდი არის მაგალითად Facebook-ის, Google-ის, Amazon-ის და ამ შემთხვევაში უკვე დაემატა Tesla-ს რომ აი მაგათ ფასის ზრდამ სწორედ ტექნოლოგიური კომპანიების ფასის ზრდამ გადაწყდა ეს ინდექსების პერფორმანსის და გადაიყვანა ეს უკვე დადებით ნიშნულში NASDAQ-ისთვის კიდე დაუბრუნდები უკეთესი წელი აღმოჩნდა ვიდრე იყო 2019 და ეს წელი ამ წლის განმავლობაში რა თქმა უნდა მოხდა შემცირებას და შემდეგ ზრდაც. ეს ყველაზე ხშირი შემთხვევა იყო როდესაც NASDAQ-ი მაინც მწვანე ფერში ახერხებდა რომ ყოველ სამშაბათს წარმოდგენილი იყო ჩვენი მაყურებლის წინაშე სხვა ბევრი თქვათ ინდექსისგან განსხვავებით ყველაზე ხშირად ყოველ შემთხვევაში მას ჰქონდა ამის შესაძლებლობა. და ევროპისკენ რომ გადმოვინაცვლოთ სადაც უკვე რამდენიმე წელია ტრადიციად იქცა Brexit-თან დაკავშირებული და მისი თამდები თემების შეჯამება, მაგრამ ეს წელი ნამდვილად არის ის შემთხვევა, როდესაც საბოლოო შეთანხმება წლის ბოლოს ალბათ თუ კარგად, მაგრამ უკვე შეთანხმების მწვანე შუქით წელს გაფორმდება. რა გავლენა იქონია ამან კომპანიებზე, რომლებიც ევროპაში არიან ბაზირებულები, იმ ფონზე, რომ წინა წლებში ხედავდით მათ შორის ლონდონიდან ზოგიერთი მსხვილი კომპანიის გასვლას და დღეს ამ სივრცეში დარჩენილებისათვის რა გზავნილი იყო ის შეთანხმება, რომელიც ჯერ ბოლომდე არ ვიცით ზუსტად როგორი არის, მაგრამ რაღაცა რომ არის გავიგეთ კომპანიებისათვის. ზუსტად ანუ ეს წელი ასე ვთქვათ როგორც იქნა მოახერხეს შეთანხმება და ასე ვთქვათ Brexit-თან დაკავშირებით და შეთანხმების საფუძველზე გადის ინგლისი ბრიტანეთის ევროკავშირიდან ასე ვთქვათ სტატისტიკოსებმა და ეკონომისტებმა დაითვალეს კიდევაც რომ ასე ვთქვათ შეთანხმებით გასვლა ევროკავშირიდან ბრიტანეთს დაუჯდება 4% 15 მომდევნო 15 წლის განმავლობაში დაუჯდება 4% GDP-სა, ხოლო შეთანხმების გარეშე გასვლა დაუჯდებოდა GDP-ს 6%, რაც ასე ვთქვათ GDP-ს მოცულობას თუ გავიხსენებთ, საკმაოდ მასიური ასე ვთქვათ დანახარჯი იქნება. ზოგადად ინდექსები რა თქმა უნდა ევროპაშიც და ამერიკაშიც მოკლე კვირა იყო, სავაჭრო კვირა იყო მშობასთან დაკავშირებით და საერთო ჯამში მაინც ასე ვთქვათ სტაბილურობა შეინარჩუნეს, ძალიან მცირედით იყო გაზრდილი ან შემცირებული, რომ არ ჩამოვყოთ კონკრეტულად ინდექსები. ამის ორი მხარე არსებობდა, ერთი მხარე ის წინა კვირას და ორი კვირის უკვე დაიწყო ინფორმაცია და გავრცელება ინფორმაცია ახალი შტამის შესახებ, რომელიც უფრო სწრაფად ვრცელდება ვიდრე არსებული შტამი, რაც არსებობს. შაბათ კვირას კიდევ გავიგეთ ეს უფრო ახალი ამბავი, რომ ფინლანდიაშიც შეაღწია ეს უფრო ამ ახალ შტამმა, თუმცა ასე ვთქვათ ამერიკის ეპიდემიოლოგიებიც გვაწყნარებენ, რომ ეს ახალი შტამი მაინც და მაინც ისე ვთქვათ განსხვავებული არ არის და არსებული ვაქცინაცია საკმაოდ ასე ვთქვათ გაუძლებს და მოერევა ახალ შტამსაც ეს ასე ვთქვათ უარყოფით ნაწილში, თორე დადებით ნაწილში აგრეთვე შეგვიძლია განვიხილოთ ვაქცინაციის მიწოდების ნაწილი, მაგალითად ევროკავშირში უკვე დაიწყო ვაქცინაციის მიწოდება და ამ გადმოსახედიდან და დამატებით ესე ვთქვათ მომდევნო წლისთვის 160 მილიონი ვაქცინა შეუკვეთეს ევროკავშირში, ხოლო წლის ბოლომდე დაახლოებით 13 მილიონი ვაქცინაციას მიიღებენ. ეს რა თქმა უნდა დადებით ეფექტს ხმის თვითონ აქციათა ბაზარზე. აგრეთვე ყურადღებდი იყო თვითონ სტატისტიკოსების ესე ვთქვათ
გადახედვა ბრიტანეთის მესამე კვარტალის GDP-ის ზრდასთან დაკავშირებით. წინა მაჩვენებელი გახლავთ 9.7, ხოლო გადახედილი მაჩვენებელი გახლავთ 8.6, რაც კიდევ დადებითად აისახა ბაზებს. მაგრამ საერთო ჯამში როგორც ამერიკა, ასევე ევროპა თითქმის უკლევი აღმოჩნდა წინა კვირის განმავლობაში ბაზრები და შენარჩუნებული იყო ასე ვთქვათ status quo. ხო, ამაზე გავლენა შობასაც ჰქონდა და ბიზნესებს ალბათ არ მოусმენიათ ედროს გებრიესუსის განცხადებები, თორემ ხათ ესე მშვიდად ახალ შტამთან დაკავშირებით და ზოგადადაც არ იქნებოდნენ. ამასობაში აზია ცოტა სხვა მიმართულებით არის და წელი რომ შევაჯამოთ ჩინეთისათვის ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობა, ვიდრე შტატებში თვალ საარჩევნო პროცესი მოხდებოდა, ალბათ ეს წელს ყველაზე დიდი გამოწვევა იყო გარდა კორონავირუსული პანდემიისა, რომელიც წლის დასაწყისში გამოჩნდა ამ ქვეყანაში და დანარჩენ მსოფლიოსაც წელს ესე უსახსოვრა. მაგრამ ბოლოს რამდენჯერაც შეხვედრა გქონდა ამ ეთერში აღნიშნეთ, რომ ჩინეთი იქნება ალბათ ერთადერთი მსხვილი ქვეყანა, რომელიც ეკონომიკურ ზრდას აჩვენებს. წლის მიწურულს მიუხედავად, რომ მათთან სხვა კალენდარი მოქმედებს, როგორი არის ჩინეთი, იაპონიის ეკონომიკური პარამეტრები და კერძო კომპანიების განწყობები. ამ ორივე ქვეყნის ეკონომიკური პარამეტრები განსხვავდება. ჩინეთის უკეთეს მდგომარეობაში არის ექსპორტის მაჩვენებელიც, ვიდრე იაპონიისა. იაპონიაში მოგხსენებათ ამ წელიწადს შეიცვალა პრემიერ-მინისტრიც, თუმცა არსებული პოლიტიკა იგივე დარჩა. იაპონიაში უფრო ცუდი მდგომარეობა არის, ასე ვთქვათ, ინფიცირების დონის მიხედვით და მიმართულებით. აგრეთვე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ბოლო დროს იაპონიის მთავრობისგან ფინანსთა სამინისტრომ მიიღო თხოვნა, რომ დაკვირვებოდა მის ვალუტას და ის არ უნდა გაუფასურდეს 100 პუნქტს ქვემოთ, ასე რომ ვთქვათ, ამერიკულ დოლართან მიმართებაში. ანუ ეს ირიბად ესე ვთქვათ მინიშნება იყო მისა, რომ იაპონიის მთავრობამ თავისი ფინანსთა სამინისტროს მისცა უფლება ჩარევისა, რაც არ მოხდა 2011 წლის შემდეგ, თუმცა ეს ჩარევა ალბათ გამართლებადიც შეიძლება იყოს ექსპორტის მაჩვენებელთან მიმართულებაში, რადგან იაპონიის ექსპორტი არ დაიჩაგროს ისე ვთქვათ ჩინეთის ექსპორტთან მიმართებაში. რაც შეეხება ჩინეთს, აქ წელსაც თუ შევხედათ, გარდა კორონავირუსისა, რომელიც მიმართულებით საკმაოდ საინტერესო ქვეყანა ჩანდა და არის კიდევაც ამერიკა ჩინეთის ურთიერთობის ნაწილში თუ შევხედავთ, საკმაოდ კარგად და საინტერესოდ განვითარდა, კარგად ალბათ უბრალოდ საინტერესოდ განვითარდა აქაც მოვლენები. წინა კვირასაც მაგალითად დაემატა დამატებითი კომპანიების სია ამერიკის მთავრობისგან, რომლებსაც დაეწესათ დამატებითი შეზღუდვები, დამატებითი შეზღუდვები. ასევე მნიშვნელოვანი იყო ბოლო 1 თვის და განსაკუთრებით წინა კვირის განმავლობაში ჩინური სახელმწიფოს მიმართ ალბათ თავად შეგვიძლია ვთქვათ, რომ რეპრესირება კომპანიების მხრივ, როგორც არის Alibaba და Ant Group-ი. Ant Group-ი შეგახსენებთ, რომ გადიოდა IPO-ზე დაახლოებით 1 თვის წინ, რომელიც პოტენციურად უნდა ყოფილიყო ასე ვთქვათ, სოფლიოში ყველაზე დიდი IPO, თუმცა IPO-მდე 3 წლით ადრე მათმა ასე ვთქვათ დააკინსელეს თავისი IPO და აქაც ესე ვთქვათ წილი იყო ჩინეთის მთავრობისა, რომელიც ცდილობს კონტროლი არ გაუშვას ხელიდან, ტექნოლოგიური კომპანიების კონტროლი არ გაუშვას ხელიდან და ამ მხრივ ცდილობს თავისი ესე ვთქვათ ბალანსის ძალის დემონსტრირებას და შესაბამისად ესე ვთქვათ წინა კვირასაც Alibaba-ს და Ant Group-საც დამატებითი ესე ვთქვათ შეზღუდვები შეუქმნა და დამატებით გამოიძახა ესე ვთქვათ ანტიტრასტ ორგანიზაციებში. თუმცა საერთო ჯამში საინტერესო წელი იყო როგორც ჩინეთისთვის, ასევე იაპონიისთვის და ზოგადად მე მგონი საკმაოდ გამოცდილების თვალსაზრისით საკმაოდ კარგი წელი ჩანდა მსოფლიოთვისაც. ძალიან საინტერესო აღმოჩნდა მათ შორის 2020-ში თქვენთან თანამშრომლობა და ამ ტრადიციული გალტენ-დაგარტის მიმოხილვების ნაწილში ნასტი ამბების გაზიარება, რაც შეეხება Alibaba-ს, ალბათ ამ ნაწილში 2021-ში ძალიან საინტერესო ამბები და დიდი ისტორიები ჯერ კიდევ წინ გვაქვს. დავით ნიშნიანიძის გალტენ-დაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი გვერდთებოდა საქმე ინტელესეთერში. დავით, ბედნიერი ახალი წელი მინდა გისურვო და წარმატებები გუნდთან ერთად.